დეპუტატებს შინაგან საქმეთა მინისტრთან წავე შეკითხვები აქვთ საპარლამენტო უმცირესობისთვის გაუგებარია, რატომ იყო საჭირო 12 მაისს ამდენი ადამიანის უფლების დარღვევა. როგორც ნაციონალური მოძრაობისთვის, ისე ევროპული საქართველოსთვის სრულიად გაუგებარი დარჩა, რატომ იყო აუცილებელი კლუბებში სპეცრაზმის შესვლა. ოპოზიცია აცხადებს, რომ შინაგან საქმეთა მინისტრის გამოსვლიდან ბევრ კითხვაზე პასუხი ვერ მიიღეს. დეპუტატებმა გიორგი გახარიას საყვედურებით გამოუცხადეს და უთხრეს, რომ ქვეყანა კრიმინალურ დერეფნა და გადაქცეული, რომელმაც უკვე ევროპა შეაწუხა. საპარლამენტო უმცირესობა მინისტრს ისიც კითხა, თუ როგორ მოიქცევა მაშინ, თუ ფაშისტური ძალები ბიძინა ივანიშვილს საფრთხეს შეუქმნიან. სად არის თქვენი ბოდიში? პარლამენტში ბაკი ბუქობდით და თურმე საბოდიში არაფერი ქონიათ? ასე მიმართა რომან გოცერიძემ გიორგი გახარიას. თქვენ მოისმინეთ ლიქნელური მადლობები, მაგრამ სად არის თქვენი ბოდიში? რატომ მოიხადეთ ბოდიში თქვენ ახალგაზრდების წინაშე აქციების სვლელობისას? რა თქვენ მოახდინეთ თქვენი ბოდიშის დეზავუირება ამ ტრიბუნიდან? აქ აბსოლუტურად სხვა რამე მოვისმინეთ ჩვენ. თუ თქვენ უკან მიგაქვთ თქვენი სიტყვები, მაშინ აქ კი არ უნდა ელაპარაკოთ გარშემორტყმული აი ამ მემადლობეების, ასე ვთქვათ, ებით გარემოში. არვეთ მიდით და ქუჩაში უთხარით, რომ მოითხუეთ. თქვენ ამბობდით ბოდიშის სპირიტ, მაგრამ ბავშვურად ხელი ქონდათ გადაჯვარედინებული და ნულში ამბობდით, რომ გათხოვებით. მე მინდა გაგახსენოთ თქვენი წინამორბედების მხრიდან გაკეთებული რამდენიმე განცხადება, რომელიც უკავშირდება კრიმინალის სტატისტიკას. 2013 წლის გაზაფხულზე პირველად გამოქვეყნდა მინისტრ ღარიბაშვილის დროს დანაშაულის სტატისტიკა, რომლის მიხედვითაც დაფიქსირდა მკვეთრი ზრდა დანაშაულის ზრდის. 2014 წელს უკვე მინისტრმა ჭიკაიძემ განაცხადა, რომ კრიმინალი არის შესანიშნავ მდგომარეობაში. თუმცა მედიამ შისს პირდაპირ ტყუილში გამოიჭირა, როდესაც ოფიციალური მოანცემები იყო გადაკეთებული შინაგან საქმეთა სამინისტროს ვებგვერდზე. მე მაინტერესებს საზოგადოებამ ვის უნდა დაუჯეროს თქვენს ყოფილ თუ ამჟამინდელ კოლეგებს, მაშინდელ შინაგან საქმეთა სამინისტროს თუ დღევანდელ შინაგან საქმეთა სამინისტროს, როდის ცდებოდა და როდის შეყავდა შეცდომაში საზოგადოება შსს-ს? შენ იქნებ დააზუსტოთ არა ზოგადი ფრთხილფრთხილი ფრაზებით რა სტრუქტურულ რეფორმებზე, არამედ კონკრეტულად რა დანაშაულებრივი შეცდომები იქნა დაშვებული, არა იმ ძველ დროს, რომელზეც ასე გიყვართ საუბარი, არა ეხლა ამ ბოლო წლებში, რომ ესეთი მძიმე ტენდენცია გაქვთ ეხლაც. მე სიმართლე გითხრათ, გამიკვირდა, რომ თქვენ საერთო თქვენ გამოსვლაში არ ახსენეთ ფაშისტური ჯგუფების არსებობის პრობლემა და გამოწვევა, იმიტომ რომ ეს იყო ამ პერიოდის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი, მიუხედავად იმისა, რა კონკრეტული საბაბი გამომწვევი მიზეზი რა იყო, ერთ-ერთი მთავარი ამ ჩააგდო შოკში მართლა ჩვენი ქვეყანა, ეს არის ის, რომ ეს ფაშისტური ჯგუფები ერთი კვირის განმავლობაში ფაქტურად უწყვეტად დღის წესრიგს გარნახობდნენ ადამიანებს. და მე მინდა მაინც გაგახსენოთ, ალბათ იცით, მაგრამ ამ ჯგუფების შესახებ, რომლებიც იძახიან, რომ ისინი არიან შეერაღებულები, რომ მათ აქვთ ვინჩესტერები, პისტოლეტები, სანადირო თოფები. თუ შეიძლება, რომ აუხსნათ საქართველოს მოსახლეობას, რითი ემუქრება მათ ის, რომ თქვენ დაპირდით ევროპელებს, რომ ჩვენი ქვეყნის გავლით და ჩვენი ქვეყნიდან აღარ გააცილებთ თქვენ და თქვენი ხელისუფლების წარმომადგენლები ქურდებს და კრიმინალურ ავტორიტეტებს ევროპაში? რას ნიშნავს ეს, რომ თქვენ ერთის მხრივ გაართულებთ საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმით სარგებლობას და მეორეს მხრივ კრიმინალურ გეტოთ აქცევთ ისევ ამ ქვეყანას და ამ კრიმინალურ გეტოში ქსურთ, რომ ჩაკეტოთ საკუთარი მოსახლეობა?